ახალ წელს ყველა ოჯახს ნაძვისხის მორთვის თავისებური ტრადიცია აქვს. ჩვენ ცნობილი ქართველი მსახიობის კარლო საკანდელიძის ოჯახს ვესტუმრეთ. სახლში შესვლისთანავე ულამაზეს ხელნაკეთის სათამაშოებით მორთულ ნაძვისხეს შენიშნავთ. ეს ტრადიცია ოჯახში კარლო საკანდელიძის რძალმა, ნატა ბურჯანაძემ შემოიტანა. უკვე წლებია, რაც ნატა ნაძვისხის ულამაზეს სათამაშოებს ხელით აკეთებს. ამ პროცესში ბავშვებიც აქტიურად და ენთუზიაზმით ერთვებიან. პატარა ნატალიას, ეკატერინეს და ნინუკას წყალობით ამ ოჯახში მუდამ შრიამულია. ყოველ წელს გვაქვს სრულიად განსხვავებული ერთმანეთისგან ნაძვისხეები. მიხარია, რომ შემოქმედებითი სახე აქვს ამ ყველაფერს და ეს ხალისიც არის და რაღაც თან რაღაცა უკვე შემოქმედებითი სახე აქვს. როგორც ქალბატონმა ნატამ გვითხრა სათამაშოების გაკეთება ბებიისგან ისწავლა. ახლა ამ ტრადიციას შვილიშვილებს გადასცემს და იმედი აქვს, რომ მომავალში მის საქმეს ისინიც გააგრძელებენ. განხორციელება მიყვარს ყველაზე მეტად, ანუ მიყვარს პროცესი. აი ესეთი ნაძვისხე გქონდა შარშან. ოღონდ ეს ბალიშები იყო გაცილებით პატარა. რაღაც წელს რაღაცა გადაწყდა ტილოების და მაქმანების კომბინაციით. ყველაზე საინტერესო კიდევ რა არის? აი ამას რომ ვამთავრებთ ახალი წლის თემას, რომ შლით ამ ნაძვისხეს ჩუქნით. აი ესენი არის საჩუქრები, ყველა ცალ-ცალკე არის საჩუქარი. ანგელოზები, ზარები, ფიფქები, თოჯინები, მათი ნაძვისხე სწორედ ამ სათამაშოებისგან შედგება. ნატერს ვიღებ, მერე ვაწებებ და მერე ვჭრებ. წელს გავაკეთე ანგელოზი, გუნდა და კიდევ გავაკეთე კოჭები. ქალბატონი ნატა ცნობილი მხატვარისა და გრაფიკოსის ემირ ბურჯანაძის შვილია. მხატვრობის ნიჭი მას მემკვიდრეობით ერგო. საკანდელიძეების ოჯახში ნაძვისხის სათამაშოების გარდა აუცილებლად შეხვდებით ისეთ საინტერესო ხელნაკეთ ნივთებს, როგორიცაა ბავშვის საწოლი, კალათა, სავარძელი და სხვადასხვა ქვილთის ნამუშევრები. მათ შორის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნივთი შირმაა. შემოვაკერე ხელით და გამოვჭერე, აი ესე გამოჭერე და აი ესა, ეს მაქმანს როგავს, ეს არის სულ ხელით ნამუშევარი. ხოდა მე უკვე აი ამას მივაყოლე შემდეგი ვარიანტი და გამოვიდე ვიტრაჟი, აი ნახეთ შუშაზე კარგად ჩანს ეს. აი გამჭვირვალე ვიტრაჟი, აქ ოთხივე ნაჭერი უკვე მზად არის იმისთვის, რომ შირმას მიებას და ნუ არის ძალიან ლამაზი. ბავშვები და მთელი ოჯახი უკვე მომავალი წლის ნაძვისხის ესკიზებზე ფიქრობენ. მანამდე კი ქალბატონი ნატა თავისი ხელნაკეთი ნივთების გამოფენას უახლოესი მომავლისთვის გეგმავს.